დღესწორეთ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატები არიან ქრონიკის სტუმრები. დავიწყოთ ლევან კობიაშვილისგან, რადგანაც დღესწორეთ რეგისტრირდა. ბატონო ლევან, მოგესალმებით. საარჩევნო კამპანია საკმაოდ ხმაურით მიმდინარეობს. თქვენ ბუნებრივია თვალყურს ადევნებთ ამ პროცესს. რა შენიშვნები გაქვთ საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით? გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით და დიდ მადლობას გადაგიხდით იმისთვის, რომ საშუალება მომეცით, რომ ვიყო თქვენი სტუმარი. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე. იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მოხდა ჩემი ოფიციალურად დარეგისტრირება, როგორც კანდიდატის. ჩემი მხარდამჭერი იყო ამ შემთხვევაში დინამო თბილისი, რომელმაც მხარი დამჭირა წარმოადგინა, რისთვისაც მინდა მათ პირველ რიგში მადლობა გადაუხადა. და ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩათვალა, რომ დღეს დღევანდელ დღეს ჩემთან ერთად ყოფილიყო და დობა და მხარდაჭერა გამომიცხადა. რაც შეეხება ზოგადად ამ პროცესებს, როგორც წარიმართა და მიმდინარეობს, მე მინდა მოკლედ გითხრათ, რომ ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, თუნდაც ის ინფორმაციები, რაც ბოლო პერიოდში გახდა საჯაროდ, როდესაც კონკრეტულად რეგიონალური ფედერაციის პრეზიდენტებმა ან სუბიექტებმა შეიტანეს განცხადებები. მას შემდეგ, როდესაც მაგალითად 14-ში გახდა ცნობილი არჩევნების თარიღი და უკვე შემდეგ მომდენო სამუშაო დღეს, ეს იყო 17, 18, 19 და 20 რიცხვებში უკვე შედიოდა განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ხარს უჭერდნენ რეზოლუციას და აბსოლუტურად არ იცოდნენ თუ სხვა კანდიდატს რა პროგრამა ჰქონდა, რა ჰქონდა, ანუ რისი გაკეთება უნდა. სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა რომ ვკითხოთ ამ კამპანიის მიმდინარეობისას, სწორედ პრეტენზიები ისმის რეზი არველაძის ირგვლივ, კერძოდ ის, რომ ის თავის მრავალწლიან საქმიანობას ფედერაციაში იყენებს შიდა რესურსის მობილიზებისთვის. ანუ თქვენ იზიარებთ ამ პრეტენზიებს? დიახ, ზუსტად ამიტომ ჩამოთვალე ეს ფაქტიურად კანდიდატ სუბიექტები და განსაკუთრებით რეგიონალური ფედერაციის პრეზიდენტები ღიად საჯაროდ აცხადებენ, რომ ისინი არიან ფედერაციის თანამშრომლები და მათ თავიანთი ურთიერთობიდან გამომდინარე, რამოდენიმე წლიანი ურთიერთობიდან გამომდინარე, ისინი ღიად აფიქსირებენ და მხარს უჭერენ რეზი არველაძეს, მიუხედავად იმისა, რომ იმ რეგიონში შემავალი სხვადასხვა წევრების, იგივე კლუბების და ასე შემდეგ, საერთოდ არ ეკითხებიან, ფაქტიურად გამოდის, რომ პიროვნულად იღებენ ისინი გადაწყვეტილებას და ეს აბსოლუტურად მიუღებელია და მსგავსი ქმედება ნამდვილად ვერ განავითარებს ქართულ ფეხბურთს და მე წინააღმდეგი ვარ ამის და მოუწოდებ და მინდა, რომ ბატონმა რეზო არველაძემ ასევე დაიცვას, ანუ ნუ გამოიყენებს უდა თავის უფლებამოსილებებს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ 25 რიცხვში მოხდა მისი ოფიციალურად დარეგისტრირება და ის დღემდე არის თანამდებობაზე, ის დღემდე არის გენერალური მდივანი და რასაკვირველია, ეს ხერც არ უწყობს, რომ იყოს ეს საარჩევნო კამპანია ჯანსაღი. რომ ანუ გასცეს ამ კითხვებს პასუხი, თუმცა სპეკულაციებია თქვენი კანდიდატურის ირგვლივაც, რომ თქვენი მეგობრობა ვიცე-პრემიერ კახი კალაძესთან სამთავრობო წრეების ხარდაჭერის გარანტია. არის თუ არა კალაძე თქვენი აქტივი ამ არჩევნებში? კალაძე არის ჩემი მეგობარი, ეს ყოველასთვის არის ცნობილი, ბავშვობიდან ჩვენ მეგობრობთ. ხოლო რაც შეეხება ამ კითხვებს, რომელიც ჩვენი მიმართულებით და ჩემი მიმართულებით ამ შემთხვევაში ისმება, მე ყოველთვის და დღესაც გავიმეორებ, წინააღმდეგი ვარ სახელმწიფო შარებით, იმიტომ რომ ეს ცუდი წარსული, სამწუხარო ცუდი წარსული, რაც ადრე ხდებოდა, ამას ქართული ფეხბურთის არაფერი კაი არ მოუტანია და მომავალშიც არ მოუტანს კაის. მე წინააღმდეგი ვარ შარების, ხოლო მეორე მხრივ გეტყვით, რომ სახელმწიფო უნდა დაეხმაროს ხმაროს ფეხბურთს და ეს აბსოლუტურად ამ პოზიცია ამას ვიზიარებთ აბსოლუტურად ყველა და ერთმანეთ ვიძახით, რომ სახელმწიფოს დახმარების გარეშე შეუძლებელია, რომ ქართული ფეხბურთი განვითარდეს და რასაკვირველია, ის ადამიანი, ვინც იქნება მომავალში პრეზიდენტი, მას უნდა გააჩნდეს უნარი და შესაძლებლობა, რომ სახელმწიფოსთან ქონდეს სწორი კომუნიკაცია და ითანამშრომლოს, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ჭირდება ქართულ ფეხბურთს. გასაგებია კიდევ ერთი ფაქტი, გურიის გუბერნატორის მოადგილის კაბინეტში ადგილობრივი ფედერაციის პრეზიდენტთან საკმაოდ ხანგრძლივ შეხვედრა სუსის თანამშრომელიც ესწრებოდა, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით თითქოს თქვენ გლობირებდათ. რა იცით ამ ფაქტის შესახებ? რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მე აბსოლუტურად წინააღმდეგი ვარ მეთქი მსგავსი ქმედებების და ჩარევების,
ხოლო რაც შეეხება გურიის რეგიონს, მე მგონი რომ იქ კარგად იცის ყველა საზოგადოებამ, რომ იქაო გურიის რეგიონალ ფედერაციის პრეზიდენტმა ბატონმა ებრალიძემ ერთ პიროვნულად მიიღო ეს გადაწყვეტილება და საერთოდ საქმის ყურში არ ჩავყენებია სხვა წევრები, იგივე კლუბები და ასე შემდეგ. და მე როგორც და ასევე საზოგადოებას აქვს ინფორმაცია, იქ მოითხოვდნენ, იყვნენ ვეტერანი ფეხბურთელებს, ჰქონდა მათ არ შეხვდა და ისინი მოთხოვდნენ, თხოვნა იყო მათი, რომ მათ წარედგინათ მერაბ ჯორდანია და ასე რომ ჩემი მიმართულებიდან ჩემს კი რატო არის ეს გამაშვები ნამდვილად ვეხვდები, იმიტომ რომ ჩემი გვარი იქ არ დაფიქსირებული. კარგი, და დასასრულს ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, როგორ აფასებთ თქვენ შანსებს, ანუ ობიექტურად რომ ისაუბრათ და რა არის თქვენი ყველაზე ძლიერი და სუსტი მხარეები ამ არჩევნებში? ჩემ ძალებს ვაფასებ ძალიან მაღლა, ანუ ძალიან მაღლა, ასე რომ ვთქვათ, მაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერა, მაქვს ნდობა, პირველ რიგში რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია გულშემატკივრებისთვის, საზოგადოებისთვის, საფეხბურთო სამყაროსგან და ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ჩემ ძლიერ მხარეებს, ეს არის რომ მე მაქვს სწორი ხედვა, მე მაქვს სწორი სტრატეგია, გუშინ მქონდა მე შეხვედრა ასევე კლუბების წარმომადგენლებთან და მე მათ პირდაპირ უთხარი და დღესაც გავიმეორებ, რომ ჩემ სტრატეგიაში ყველაზე ერთ-ერთი მთავარი როლი არის ეს ეროვნული ჩემპიონატი, ანუ მინდა რომ ეროვნული ჩემპიონატი გაძლიერდეს, სხვანაირად წარმოუდგენელია რომ ქართული ფეხბურთი განვითარდეს, ხოლო რაც შეეხება ჩემ სუსტ მხარეებს, ვიტყოდი არაჯანსაღი საარჩევნო გარემო. გასაგებია, დიდი მადლობა. ლევან კობიაშვილი, ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი, პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. ახლა რევაზ აროლაძესთან ერთად განვაგრძობთ საუბარს. ბატონო რეზი, მოგესალმებით. თქვენ უსმენდით ლევან კობიაშვილს, მან ისაუბრა, რომ საკმაოდ არაჯანსაღ გარემოში მიმდინარეობს არჩევნები და თქვენი მისამართი ჰქონდა სწორედ პრეტენზიები, რომ დელეგატების უმეტესობამ, სანამ გახდებოდნენ სხვა კანდიდატები ცნობილი, უკვე თქვენს სასარგებლოდ, ანუ შეიტანეს განაცხადი. რას უპასუხებთ? მოგესალმებით, მე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისთვის. Ну, რა ვიცი, როგორ გითხრათ, მე ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებდა ყველა სუბიექტთან. ბევრ მათგანს ბუნებრივია აქვს რაღაც თავისი წარმოდგენები ჩემზე, ზოგს აქვს დადებითი, ზოგს აქვს უარყოფითი. Арც მე არ შეხედრივალ მაგალითად ჯერჯერობით თბილისის დინამოს წარმომადგენელს და თვის დილემონ გადაწყვიტა რომ ხარი დაეჭირა ლევან კობიაშვილს, რასაც მე აბსოლუტურად მივესალმები და ამაზე ცუც ვერაფერს ვერ ვიტყვი. შესაბამისად იმ ხალხმა, რომელმაც იცოდა თვეების განმავლობაში რომ მე ვაპირებდი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის მომავალ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, მიიღო ეს გადაწყვეტილება და ხა თუ იქ იურიდიული კაზუსი არ არის და თუ იქ დარღვევა არ არის, ბუნებრივია მე ამაში განსაკუთრებით. ანუ თქვენ რაიმე უხერხულობას არ გიქმნით, როგორც ეს ლევან კობიაშვილმა ახსენა, რომ ხართ კანდიდატი და ამავე დროს აგრძელებთ საქმიანობას ფედერაციაში? იცით რა, მე ერთი კვირის წინ გავაკეთე განცხადება, რომ ყველანაირი უფლებამოსილება ადგილობრივი შეჩერებული მაქვს, არ დავდივარ სამსახურში. ერთადერთი რაც ვთქვი, რომ 2015 წლის სექტემბრის 14-15 რიცხვში არის ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია, სტრატეგიული განვითარების შეხვედრა UEFA-ში. მე ამაში მივიღებ მონაწილეობას 17 რიცხვიდან, უკვე ოფიციალურად საერთოდ აღარ ვიქნები ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი, არც საშინაო, არც საგარეო და არანაირ საქმეში დავწერ განცხადებას და წამოვალ სამსახურიდან. ეს იყო 10 დღის წინ დაახლოებით, როდესაც მე შევიტანე ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის პრეზიდენტობაზე სურვილის, ასე ვთქვათ, ფურცელი ფეხბურთის ფედერაციაში და იქვე განვაცხადე ეს. კარგით, კონკრეტულ ფაქტებზე რომ ვისაუბროთ, ისევ გასულ კვირას ქრონიკის სიუჟეტში იმერეთის რეგიონული ფედერაციის პრეზიდენტი ამბობდა, რომ მათი რეგიონის მხარდაჭერა გექნება სწორედ იმის გამო, რომ წარმოადგენთ ფეხბურთის ფედერაციას. გურიაში ადგილობრივი ფედერაციის ხელმძღვანელის მიერ თქვენი კანდიდატურის დასახელებას ვეტერანი ფეხბურთელების პროტესტი მოყვა, რომლებიც თქვენ არ გემხრობიან. ეს ყველაფერი ისევ უნდა აჩენდეს თუ არა თქვენს მიმართ, ანუ ლეგიტიმურ კითხვებს? იცით რაში ასაქმე, რეგიონი არის ძალიან მრავალფეროვანი, რეგიონი არის ძალიან დიდი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რეგიონალური ფედერაციის ხელმძღვანელობა, ამ შემთხვევაში იმერეთის ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება
შეკრება აღმას კომიდა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება. იქ სხვა შორის მე წავიკითხე ფეხბურთელების გვარები, რომლებიც იმ შეხვედრას, სადაც ნაწილი იძახოდა, რომ რატომ დაუჭირეთ არველაძის ხარიო, იქ ზოგიერთი ფეხბურთელი საერთოდ არ ესწრებოდა იმ შეხვედრას და იმ ჩამონათვალში წერია: ყველგან შეიძლება მოიძებნოს ადამიანი, რომელიც ერთი თუ მეორე კანდიდატის ან მომხრე იყოს, ან მოწინააღმდეგე იყოს. ამაში ნამდვილად ვერაფერს ვერ ხედავ მე განსაკუთრებულს. Sportuli media წერს ასევე ვარშავაში შეხვედრის შესახებ, რომელსაც თითქოს თქვენდა რეგიონული ფედერაციების ხელმძღვანელები ესწრებოდი და ამ შეხვედრის თემაც თითქოს ან ხამ ადამიანებისგან მხარდაჭერის გარანტიების მიღება იყო. შედგა თუ არა რეალურად ასეთი შეხვედრა? რეგიონალური ფედერაციების ხელმძღვანელები ვარშავაში ბრძანდებოდნენ, მე იქ არ ვიყავი და ეგ არის თქვილი, მე არ ყოფილვარ იმ შეხვედრაზე. რეგიონალური ფედერაციის ხელმძღვანელები იყვნენ მაგ შეხვედრაზე. გასაგებია, ბატონ ლევან კობიაშვილს სურს, რომ ახლა თქვენ გამოგეხმაუროთ და ჩვენ მას ამის საშუალებას ვაძლევთ. ბატონ ლევან, გისმენთ. პირველ რიგში მინდა რეზის მივესალმო და მინდა უბრალოდ რეზი მახსენდაო თბილისის დინამოს არ შეხვედრია ის და თუ რატო დამიჭირა მე მხარი. მე ვიტყვი ამ განსხვავებას, თუ რა არის ჩემს მხარდაჭერებს შორის და მის მხარდაჭერებს შორის. თბილისის დინამო თბილისთან მქონდა მე გუშინ შეხვედრა, მათ გაიცნეს პროგრამა, ის ხედვები ზოგადად რაც მაქმე და ამის შემდეგ მათ გადაწყვიტეს, რომ დაეჭირათ ხარი, ხოლო რაც შეეხება რეგიონალ ფედერაციების შემთხვევაში, რეზი არველაძემ დასტურა რამოდენიმე დღის წინ, რომ მას ჯერ პროგრამა არ წარუდგენია, ის პროგრამის წარდგენა მოხდა დღეს და უკვე 18-19 რიცხვებში ხდებოდა მათ მისი მხარდამჭერების საბუთების შეტანა. ასე რომ განსხვავება არის ეს ერთი ამაში, ხოლო რაც შეეხება მეორე, მინდა რომ რეზის ვკითხო, 3 ოქტომბერს არის მარტო პრეზიდენტის არჩევნები, თუ იგეგმება და არის წესდებით რაც არის გაწერილი აღმასკომის არჩევნები. იმიტომ რომ რა ინფორმაციაც აქვს და რაც მიიღო აღმასკომმა 14 აგვისტოს დღის წესრიგში, ანუ 3-ს არის მარტო ჩანიშნული პრეზიდენტის არჩევნები და არ არის აღმასკომის არჩევნები, რაც პირდაპირ დარღვევა არის, იმიტომ რომ წესდებაში წერია, რომ პრეზიდენტი და აღმასკომი ირჩევა 4 წლის ვადით მომდენო რიგით ყრილობამდე და რიგით ყრილობა არის 3 ოქტომბერს. მაინტერესებს უბრალოდ კითხვა, პასუხები ამ კითხვებს. ბატონო რეზი, გისმენთ, შეგიძლიათ უპასუხოთ? კი ბატონო, მეც მივესალმები ლევანს და ორი შეკითხვა იყო, თუ არ ვწდები. მე როგორც პრეტენზია ესე არ გამომითქვია თბილისის დინამოს გადაწყვეტილება, მე პატივს ვცემ ამ კლუბის გადაწყვეტილებას, ეს ყველაზე დიდი კლუბია, როგორც თვითონ ჩათვალა საჭირო ისე გადაწყვიტა. შესაბამისად მე არც გულის ტკივილი არ გამომითქვია ამ ხრივ, მე უბრალოდ აღნიშნე ფაქტი, რომ არც მე არა ვარ ჯერ შეხვედრი. რაც შეეხება რეგიონალური ფედერაციის პრეზიდენტებთან პროგრამის წარდგენამდე ჩემ შეხვედრას, მე ძალიან ბევრი მქონდა ნამუშევარი ამ თემაზე, ამ ადამიანებმა იცოდნენ ამ გეგმების შესახებ და დამიჭირეს ამაში მხარი. ეხა მეორე შეკითხვა, რომელიც ეხებოდა აღმასკომზე გადაწყვეტილების მიღებას. აღმასკომი ჩატარდა 14 რიცხვში, მე არა ვარ აღმასკომის წევრი. აღმასკომმა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რომ 3 ოქტომბერს ჩატარდება მხოლოდ საპრეზიდენტო არჩევნები და იქნება პრეზიდენტის, დღევანდელი პრეზიდენტის ბატონი სიჭინავას გამოსვლა. ანუ რეზი, დაუბრუნდები თუ შეიძლება, ანუ შენ იძახი, რომ დარღვევა ეს არ არის და დაადასტურებ თუ არა, რომ 14 აგვისტოს აღმასკომზე 3 პიროვნება გამოვიდნენ, დატოვეს აღმასკომი წერილობით, რომლებიც თვითონ წავლენ დელეგატებად და თვითონ დაუჭერენ ისევი ადამიანს ხარც, რა საკურველია, რომელიც დაპირდება, რომ მომავალში ისევ იქნება აღმოჩნდებიან ისინი აღმასკომში. ეს არის ჩემთვის და პირველ რიგში გულშემატკივრებისთვის ტკივნეული, რომ ეს ადასტურებს, რომ აბსოლუტურად არ გაქვთ და არ გაქვთ სურვილი იმის, რომ რამე შეიცვალოს ფეხბურთში და გინდათ იგივე მართვის სისტემით და იგივე ნაირად გაატაროთ შემდეგი 4 წელი, რაც აბსოლუტურად მიუღებელი და ამას არ დაუშვებს გულშემატკივრები და მათ შორის ასაკურველი არც მე. და კიდე ერთი კითხვა მაქვს, იგივე დელეგატებთან დაკავშირებით. მინდა საზოგადოებამ კარგად იცოდეს, თუ რას ნიშნავს დელეგატები. როდესაც პირდაპირ ფეხბურთის ფედერაციის თანამშრომლები, ახალგაზრდული ნაკრების წვრთნელები ინიშნებიან რეგიონალ ფედერაციებში და ასევე სხვა ასოციაციებში როგორც დელეგატებად, ეს დელეგატი მინდა საზოგადოებამ ზუსტად იცოდეს, რას ნიშნავს. ესენი არიან ზუსტად ის ადამიანები, რომლებიც 3 ოქტომბერს მივლენ და თავის არჩევანს გააკეთებენ და ჩააგდებენ საარჩევნო ყუთში და ეს არის პირდაპირ ინტერესთა კონფლიქტი, რომელიც ასევე ეწინააღმდეგება ფიფას წესდებებს და იქ პირდაპირ წერია. ბატონო ლევან, მოდით რეზი იქნებ უპასუხოს, ძალიან ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და თქვენ შეკითხვას რომ უპასუხოთ. კი ბატონო, მე
პირველი შეკითხვა იყო, რომ არ თუ არა, რომ რამოდენიმე პრეზიდენტმა მოიხსნა აღმასკომის წევრობის უფლებამოსილება, ეს იქვე არ მომხდარა, ჩემის აზრით, მაგრამ რაც მე ინფორმაცია მაქვს, დიახ, მოიხსნა ეს უფლებამოსილება, იმიტომ რომ ეს ორგანიზაციები ჩამოყალიბებული არიან თავის არჩევანში, ხარს უჭერენ ამა თუ იმ კანდიდატს და ბუნებრივია აქვთ ამის იურიდიული უფლება. რას ნიშნავს ინტერესთა კონფლიქტი ჩვენთან? ეს ბუნებრივია, ეს დეფინიციები მე არ ვიცი რა არის ინტერესთა კონფლიქტი. თუ კი როდესაც ფეხბურთის ფედერაციის თანამშრომლები ამ შემთხვევაში და ახალგაზრდა ნაკრების წვლილები, ასევე თქვენი მეგობრები ინიშნებიან დელეგატებად, რომლებსაც საერთო შეხება რა აქვთ იმ რეგიონთან და ასევე თუნდაც მაგალითად შემიძლია გითხრათ. ეხლავე მოგახსენეთ ბატონ ლევან, ყველაზე აქვს შეხება ფეხბურთთან, ყველა არის არჩეული იმ წესით, რა წესსაც ითვალისწინებს საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წესდება. ინტერესთა კონფლიქტი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის წესდებაში ესეთი მუხლი არ არსებობს. ჩვენ ხელმძღვანელობთ წესდებით და ეს წესდება არ არის ჩვენი მოგონილი, არც ეს დელეგატების რაოდენობა არ არის ჩვენი მოგონილი. ეს იყო დაახლოებით 10 წლის წინანდელი. ზუსტად ეგა არის, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, ზუსტად ეგაა ჩვენი პრობლემა და ქართული ფეხბურთის პრობლემა, რომ მსგავსი ქმედებებით გვინდა გავაგრძელოთ ისე, რომ არა ლევან, მე საერთოდ არ მინდა გზავნსი ქმედებებით გაგრძელება, მე ეს ხუბავს და ეს ქართულ ფეხბურთს ნამდვილად არ გამოაძლევს. ბოდიში რომ გაწყვეტინებ. არა უშავს ჩვენ ერთმანეთთან გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ უპასუხოთ ერთმანეთს შეკითხვებზე. დარწმუნებული ვარ, რომ ორივეს კარგი გვინდა ქართული ფეხბურთისთვის. მე დღეს მქონდა ძალიან დიდი პრეზენტაცია მქონდა და ვინც ამ პრეზენტაციას ესწრებოდა, ვინც ამ პრეზენტაციის შინაარსი ნახა, ვინც ამ პრეზენტაციის პათოსი გაიზიარა, გაიგო და მიხვდა, მე ნამდვილად არ მინდა რაღაცეების გაგრძელება. ჩვენ ძალიან სხვა ჭრილში, სხვა გამოწვევების დრო მოდის ქართულ ფეხბურთში და სიამოვნებით შევეჭიდებოდი იმ ახალ გამოწვევებს, რომელსაც ველოდები და რომელიც მინდა. გასაგებია, დიდია, დიდი მადლობა ბატონებო, წარმატებებს გისურვებთ. ქრონიკის კითხვებს ლევან კობიაშვილი, რეზი არველაძე პასუხობდნენ ქრონიკაში. ახლა ამის დროა კიდევ ერთი კანდიდატი, მამუკა კვარაცხელია, უპასუხებს რამდენიმე წუთში ჩვენ შეკითხვებს.